იმედია შეცვლის საკეთილდღეოდ. შეიცვალოს ყველაფერი ხალხისთვის და საკეთილდღეოდ. შვიდათ ნორმალურად ჩაიარა ყველაფერმა. ხუთი პარტიის დამკვირვებელი ყავდა. ხუთი წარმომადგენელი იყო დამკვირვებელი. ორი დამკვირვებელი ყავდა ჩვენ. ამ მომრჩევლების აქტიურობა 10 საათისთვის უკვე ყავდა 40 მომრჩეველი. 12 საათისთვის 120 მომრჩეველი. აი დამბრძანდებით თქვენ რომელი ორგანიზაციის დამკვირვებელი ხართ და როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი? აი მიმდინარეობს ნორმალურად. აჰა. არის რამდენიმე პარტია და აქ ჩოვლებრივად, ვისაც უნდა აძლევს ხმას.